მოგესალმებით, ვით მე ვარ გიორგი სარიშვილი. რა თქმა უნდა, ისევ რუსთავის საერთაშორისო ავტოდრომზე ვიმყოფები. ცელის ვიდეო ვინც ნახეთ, ის გამოვიწვე ქარო, ეს კომპანია. ეს თემა არის ძალიან საინტერესო ჩვენთვის და მე მინდა შემოგითვალოთ ქაროს, გიწვევთ ამ ჩელენჯში. მან გამოწვევა მიიღო, დაელოდეთ მოვლენების განვითარებას, ხოლო რაც შეეხება დღევანდელ ტესტ დრაივს, ეს არის C32 AMG, ეს ის მანქანა M3 დრაგზე რო დაჩაგრა, E46, გემახსოვრებათ, იმიტომ ნანახი უნდა ქონდეთ ეს ვიდეო, მინდა გადავიდეთ ზრავზე პირდაპირ. ეს არის 8-ცილინდრიანი კომპრესორის ნაბიჯვარი, 6-ცილინდრიანი კომპრესორია, 3.2 ლიტრი, რომელსაც აქვს 354 ცხენისძალა და 450 თორქი. საკმაოდ კარგი ძრავი არის, საინტერესო ძრავია იმ ხალხისთვის, ვისაც უნდა ცოტა იაფად რო იყიდოს ავტომობილი. მე მინდა ხაზი გავუსვა იმას, რომ ეს ძრავები კარგად კეთდება, კომპრესორიანი ძრავები. იმ დონეზე შეიძლება აიყვანო, რომ ბევრად მაღალ კლას, ბევრად ძლიერ ავტომობილებს შეეჯიბრო. დაჩაგრო კიდევაც. აჩქარება ამასაც აქვს 5.2 100-მდე, როგორც E46 M3-ს, თუმცა აჯობა, ესეც ქარხნული არაფერი არ აქვს გაკეთებული და E46-ის იყო ქარხნული. ეხა მე მაინტერესებს ტრეკზე როგორ დადის, როგორი კომფორტი აქვს, სალონი როგორ არის შეკერილი, მოწყობილი, რა დიზაინით არის. ახლა ვიზუალურად რო გითხათ, ახლა გიჟდები მეთქი, ნამდვილად არ გიჟდები, იმიტომ იმ ემოციას ვერ გადმოგცემს, აი რა უნდა თვითონ არიცის. გარედან შეხედავთ წინაფარები, ნუ აი ჩვეულებრივი მანქანა, რომელიც ყოველდღურად ხვდება, შეიძლება პიტო შოკიცეფაროს თავზე, ნუ ვერ გამოვარჩევ მე. გვერდიდანაც ახლა რო შეხედო სპორტული მანქანა, ნუ ნამდვილად ვერ იტყვი ამაზე, რომ სპორტულია. ნამდვილად კიდე არ იტყვი ამაზე, რომ სპორტულია. უბრალოდ ვინც იცის და იმ წარწერას, ვინც წაიკითხავს V6 კომპრესორი რო აწერია, მიხვდება, რომ შედარებით ჩქარია, ვიდრე რაღაც ერთი დაროა პიტო შოკი ტაქსი სტრაფარეთით რო დადის ქალაქში. ნუ დისკები, AMG-ის დისკები აყენია. დახურეტილი აპორნები, კარგი ტორმუზისთვის, რაც კარგი არის და ჭირდება ამ ავტომობილს ნამდვილად. პატარა დიფუზორი, ესა თავები გამოყოფილი, აკრაპოვიჩის თავები, ერთი დაკარგულია, სხვათა შორის ეტყობა გაცხელდა რაღაცა მოუვიდა და გაძვრა, მაგრამ ჩვენ მაგას ყურადღებას არ ვაქცევთ, იმიტომ რომ ჩვენ ტესტ დრაივებში არის ნახმარი ავტომობილები, მეორადები. თლიანობაში ლამაზია, ნუ ყოველ შემთხვევაში ფერი მაინც თამაშობს იმ როლს, რომ შეხედავ რაღაცა ოდნავ განსხვავებულია, მით უმეტეს ახლა უკლინან თუ უყურებ. მაგრამ რო გითხათ, რომ რაღაცა ემოცია გამოიწვია ჩემში და ვაიმე ეს რა მანქანა, ნამდვილად არ არის ეგრე. სიმართლე გითხრათ, მახინჯია ჩემთვის ეს მანქანა. შიხვარა აქვს თემას. წავიდეთ ახლა, იმედია სალონში უკეთესი პირობები დაგხვდება. წავედით, გავიაროთ უკვე. ძალიან განსხვავებულია, აქ სპორტულობას მე ვერ ვამჩნევ, თუმცა სხვაგან მოვხდი, პირდაპირ შემიძლია გითხრათ E46-დან განსხვავებით. აქ უფრო ხედავ კომფორტს. კომფორტი რაში გამოიხატება? იმდენად რაღაცა შეკრული არის, აი ეს ჭერიდან დაწყებული, დამთავრებული ტორპედოთი, იგივე სავარძლები, იგივე ბარი. ჩვეულებრივი სტანდარტული Mercedes-ი მგონია, რომელიც არის გათვლილი კომფორტზე, იმიტომ იგივეა ზუსტად და აქ სხვაობა რაღაცა და AMG და რაღაცები არაწერია და აი როგორ გითხრათ, მე მგონი თვითონაც ხედავთ რა კომფორტი აქვს და სხვანაირია. ყავი რა თქმა უნდა მე Mercedes-ის მომწონს და სხვათაშორის მე Mercedes-ის სალონები დიდათ არ მომწონს, თუმცა ამისი რაღაცნაირი განსხვავებული არის. ახლა რო გითხრათო, ცუდია მეთქი არა, უფრო მომწონს ვიდრე არ მომწონს. მაჩვენებლები, ერთი AMG სიმბოლურად აწერია, რა თქმა უნდა, იმიტომ AMG-ა. Ну, стрелка ეს ისრები რა. რა გადადის, აი ჯერ ფერი ავიღოთ, ანუ რა ფერია ეს, აი ეს ამ ისრის რა ფერი არის, რა გახუნებული ფორთოხლის ფერი თუ საპილოს ფერი, მე არ მომწონს, იმიტომ ძველებურ მანქანას მაგონებს. აი რაღაცა ძველია რა, შეეძლოთ უფრო დახვეწილი გაეკეთებინოს, იმიტომ ავტომობილი არ არის ეგეთი ძველი, როგორც ეს ღილაკებია და მაჩვენებლები. ეს არის სედანი, ეს არ არის კუპე. შეგვიძლია მარტივად უკან ჩავსვათ ჩვენი მეგობრები, ისე რომ არ გადავიკუზოთ. Oh, you touch my tra-la-la. My ding-ding-dong. უკან შევამჩნიე ბალიშები, ეტყობა პატრონს, გაიპარა ცოტა ეს AMG, მაინც AMG ეტა სილა. გადაცემათა კოლოფი, რა თქმა უნდა, გვაქვს ავტომატიკა, ნუ ტიპტრონიკი. ეგ ტიპტრონიკი ავტომატიკა ჩემთვის სიმართლე გითხრათ, თუ არ არის სპორტული ვერსია, რომელსაც თავ საჭედან და თუ არ თავს წამის მიასედებში, მაშინ რა აზრი აქვს, პროსტა დეში ჩატოვებ და იკატავებ. მე ყოველ შემთხვევაში ეგრე უყურებ, შეიძლება სხვა სხვანაირად უყურებ.
არ ვცდილობ რომ ტრეკზე ვიგაზაო ამ მანქანით, იმიტომ რომ ეთყობა როგორიც არის, ეს ტრეკის მანქანა არ არის, ეს უფრო არის ქალაქის მანქანა, რომელიც არის ჩქარე. ამისი საინტერესო არის აჩქარება, ამისი საინტერესო არის გაკეთება, როგორ კეთდება, იგივენაირად შეგძლიათ დაშკიო რაღაცეები კომპიუტერს ეჩალიჩო, აწვალო და მიიღო ბევრი ცხენი. უფრო იაფად ვიდრე ატმოსფერული E46 M3-ისგან. მთელი დადებითი მხარე ამ მანქანის არის ეგ. მე სხვა დადებით მხარეს ვერ ვხედა სალონის გარდა. მხოლოდ ერთადერთი ღილაკი გვაქვს, რაც გვაგზნობინებს, რომ უდნავ ჩქარ მანქანაში ვზივართ, ეს არის ESP. ანტიპრაბუქსოვკა, ეს არ არის ბლოკირება. ეს არ არის, რომ დააჭერ და წავედით 500 ზანოში ჩავდგეთ. ეს უბრალოდ გაძლევს საშუალებას, რომ ცოტა ჩქარად დაისტარტოს და მანქანა დაიწყოს ცოტა ბუქსაობა. ბოლომდე არ ითიშება, სასაღებს ვერ გააკეთებ ამ მანქანით, თუმცა შეგვიძლია კარგად ავჩქარდეთ. ამ ღილაკს ვაჭერთ. აინთება ძახილის ნიშანი. ავტომატურად მუსიკა ირთვება. მახინჯივა მაგრამ შენთვის გავკარგდები ტორმუზები, Mercedes ტორმუზები, მით უმეტეს ამისი დახვრეტილი დიდი აპორნები ძალიან ეფექტურად მუშაობს, კარგად აჩერებს, შიში და იმის განცდა არ მაქვს, რომ აიმე დავაჭერდე, ახლა გავერჭობით რაღაცას და ტრასიდან გადავალთ. არა, მუშაობს საკაიფოდ, გრილდება კარგად. აჩქარებაც მშვენიერი აქვს, მით უმეტეს ცოტა ჯოხი თუ შეუჩიჩხინე, უკეთესი ექნება. მე მგონი მაგით უნდა დაკმაყოფილდეს ადამიანი, ვისაც ეს მოდელი ყავს. ზუსტად მაგიტომაც ბევრი არ არის საქართველოში, კონკრეტულად SC32-ები, იმიტომ რომ უმეტესობა ამჯობინებს კუპეს, უფრო სპორტულს, მექანიკას. ამითი ბევრი ვარიანტები არ გავს, რომ რაღაცა ის გადააკეთო, გადმოაკეთო, ანუ არ უხდება ამ მანქანას ეგეთი წვალება. Drag racing-ისთვის შეიძლება აწყო, იკაიფო, არა მარტო ტრეკზე. იქ ჩვენ რო ვიცით, იქაც შეიძლება საკაიფო დღამე იგაზაო. და რაც შეეხება უკვე სპორტულობას, დრიფტს, თაიმატაქს, კალცოს, ნებისმიერ სხვა სახეობას, უკვე ჩემი აზრით მე ამას არ ვიყიდიდი და უბრალოდ სხვა მოდელს ავაწყობდი. იმიტომ რომ ეს არ არის იმისთვის, რა თქვენს დამეთანხმებით, იმიტომ ეს არის Mercedes-ი C-კლასი ავტომატიკა. A few moments later. უბრალოდ ქვევით მინდოცადო დრიფტი. აი მაინც ტრეკზე ვარ და აი გული ვერ მითმეს, რა მინდა ვცადო დრიფტი. იქნებ გამოვიდეს და ეხა ტყუილა რო ხალხი იძახის, ვერ ზანოსოს და ვერ დრიფტავს. რა გვიდგასნინ არაფერი, შეგვიძლია უბრალოდ მარტივად ჩავიდეთ ესებზე, დაბალ სიჩქარზე ვცადოთ. თუ გამოვიდა კარგ დრიფტს გადავიდეთ, თუ არ გამოვიდა პატარა დონატებს და საბურავის კლას მაინც გადავიდეთ. პატარა ნაბიჭვა რო შენ, ანუ უყურებთ ეხა რატო მიყვარს ობიექტურობა, იმიტომ პატარა ეს დრაივერს რო უყურებ ხოლმე და ვითომ ესე არ შვება, ისე არ შვება, ხომ და ცადო, ანუ ხომ და ცადო, აი გადმოცემით იძახენ C-კლასი არ დრიფტავს. არ დრიფტავს კი არა, ორ გავლაში საბურავი გაწვდა სუახალი. აღარ არის. ემოციებს არ მალავ, იმიტომ არ მალავ რომ არ მოველოდებოდიო C-კლასი ესებზე გადაბმადა ისე რომ ესეთი კვამლი დატოვოს და ბუღი დატოვოს. ანუ რა ვიცი, არ ველოდი ბიჭო. ეს ამოსასვლელი ისე ამოვიარე, რომ უკან მომყვებოდა რაღაც ურაგანი. ერთადერთი რაც შემიძლია ვთქვა, რომ კუთხეც უჭირავს.
ერთადერთი ცუდი თვისება რაც აქვს ამ მანქანას არის რომ უზომოდ ყანყალებს, ანუ მანქანაში მგონია რომ ფანჯიდან უნდა გადავარდე. აი ეს ვედი რომ არ მეკეთოს დრივჩი, მგონია რომ გადაბმაზეს ფანჯიდან უნდა გამიქნიოს, გადამაფორტყოს მანქანა. ერთადერთი რისი დამატებაც მინდა, რომ ობიექტური ვიყო მართლა. თუ ამ მანქანას დაუყენებ რეგულებად დაკიდების სისტემას, პადვასკას თუ შეცვლი ერთი სიტყვით, რეგულებადიც რო არ იყოს რამე გრუბი რო დააყენო, რო გაუძლოს თავის ზონას და არი ფართხალოს, ავტომატიკა გადაცემათა კოლოფითაც შვენივრად თუ ოდნავ მაინც დრივჩი ერკვევი, შვენივრად გაივლი რამოდენიმე მოსახვევს, ისე რომ ღიმილს დაგიტოვებს და არა მარტო ღიმილს. ესეთი სურპრიზები მე პირადად ძალიან მიყვარს. ძალიან მიყვარს, იმიტომ რომ რაღაცას რო ელოდები, რომ ქაქია და უცებრო აღმოჩნდება, რომ ქაქის მაგალითად შოკოლადი შეხვდა, გემრიელი, ეს ძალიან მაგარი არის. უნდა ვატრიალო ხა და იქ გავიჩიტო, სადმე მივაყარო ეს კვამლი, რაც იქ დავტოვე, საბურავი უნდა შეცვალო და ნებისმიერ ადგილას, სადაც შეკრება იქნება, შეგიძლია უბრალოდ ადგე, თუ ვერაფერს ვერ მოიფიქრებ, ადგე და ისეთი ბურნაუტი ან დონატი შეკრება, ყველა დაახჩო იმ კვამლში. ისე მარტივად ანადგურებს საბურავს და სასიამოვნოდ სუ გავიწნება რამახინჯიარი გარედან და აღარ აქცევ ყურადღებას. კარგია რომ მანქანას ესე ობიექტურად ტესტავთ და ვიკიპედიაში დაზეპირებულ ტექსტებს არ ვისვრით, თუნდაც იმიტომ რომ მე რომ მოვდიოდი ამ მანქანის გასატესტად და გადასაღებად, რატომღაც დარწმუნებული ვიყავი რომ მაგრა უნდა ჩაეჯვა, თუნდაც იმიტომ რომ ვერ იდრიფტავე და ვერაფერს ვერ იზავდა, დრაგზეც სიმართლე გითხრათ დარწმუნებული ვიყავი რომ წააგებდა, თუმცა დრიფტი იმდენად ეფექტური გამოვიდა რომ გადაცემათა კოლოფიც დამოუწდა რომ ავტომატიკა იყო. იმდენად კარგად მივდიოდი. კი, ცოტა გამაწვალე, რაღაც უნდა ეჯაჯგრო, ანუ ტარება უნდა იცოდე, რომ ეგრე ჩადგე დრივჩი, იმიტომ რომ რთული დასამორჩენებელია, მაგრამ მთლიანობაში სურათი ისეთი გამოვიდა, რომ ამახანს დრივტი შეუძლია. თუ Lexus შეუძლია ASR-ს, ამასაც შეუძლია. და მე მგონი ვიდეოში გამოჩნდება რა ბუგის დატოვა. ამიტომ მე წარმოდგენა შემეცვალა პოტენციალურ მყიდველებზე და გეტყვით რატომ. ეს მანქანა იმდენად მოსაწყენი მეგონა, რომ პრობლემებს ეგეთივე მოსაწყენი ხალხი მეგონა, ვისაც ეს მანქანა ყავდა და მეგონა რომ უბრალოდ იმიტომ ყავდათ რომ Mercedes-ია და Mercedes-ის ლოგო აქვს მანქანას. თუმცა ვცდებოდი და მიხარია რომ ვცდებოდი, იმიტომ მეც თქვენთან ერთად ვწავლობ და მეც პირველად ტესტავა მანქანას და მე ამ მანქანით არ გავიზარდი. ამიტომ ჩემთვისაც სურპრიზი იყო ეს მანქანა და დარწმუნებულად თქვენთვისაც, ვისაც მოგწონთ, გეუბნებით პირადად რომ კარგი მანქანა აღმოჩნდა. ბევრი ვიფიქრე თუ რატო იყვნენ ერთმანეთის კონკურენტები C32 და E46 M3. რეალურად მე იმ დასკვნაზე მივედი, რომ ერთმანეთის კონკურენტები არ არიან. უბრალოდ ადარებენ ერთმანეთს, მაგრამ რადიკალურად სხვადასხვა მანქანაა. M3-ს აქვს თავისი პლუსები, C32-ს აქვს თავისი პლუსები. ეს პლუსები იმდენად რადიკალურად განსხვავებულია, რომ ერთმანეთთან ახლოსაც კი არ არის. ის კუპია, ეს ოთხკარიანია, ის მექანიკა შეიძლება იყიდო, ეს ავტომატიკა. ეს უფრო კომფორტულია, ის უფრო სპორტულია. ამიტომ რანაირად არიან ერთმანეთის კონკურენტები, მე ვერ ხვდები. მე შევეცადე ამ ორი ვიდეოთი, მეჩვენებინა ამ მანქანების პლუსები. დანარჩენი უკვე თქვენი გადასაწყვეტია. მე პირადად შეიძლება მომწონდეს M3-ის ვიზუალი, მაგრამ ამ Mercedes-ის ძრავი, ან პირიქით. ეგ არის თქვენი ასარჩევი, თქვენი გადასაწყვეტი. დღეისათვის სულ ეს იყო. დიდი მადლობა მინდა გადაუხადო ავტომობილის მფლობელს, გიორგი მდინარაძეს, ასევე რუსთავის საერთაშორისო ავტოდრომს, რომ დაგვითმო თავისი დრო და მოგცა უფლება, რომ გადაგვიყო ისეთი ვიდეო, როგორც ჩვენ გვინდა, რომ გადავიღოთ. ასევე შეგახსენებთ კიდევ ერთხელ, რომ ჩვენი და Karos Challenge იგეგმება და მაგ ვიდეოსაც ძალიან მალე იშვიათ. მომავალ შეხვედრამდე. მეც ფიქრობდი რა გამარველდებოდი. ისეთ სიამოვნებას განიჭებს ეს საბურა ეს მანქანა. ისეთ სიამოვნებას განიჭებს ეს მანქანა და ისე მარტივად